საზოგადოებამ დღეს საკუთარ თავს უნდა დაუსვას კონკრეტული კითხვა, არის თუ არა საზოგადოება მთლიანად საქართველოს დღეს იმაზე უკეთესად, ვიდრე იყო 8 წლის წინ. ამის შესახებ მიხელ სააკაშვილმა იმერეთში სტუმრობისას განაცხადა, სადაც არჩევნების თემაზე ისაუბრა. ქვეყნის პირველი პირის განმარტებით თუ შეკითხვაზე პასუხი დადებითი, ამაში ხელისუფლებას უნდა მიეცა საშუალება, რომ კიდევ უფრო უკეთესი პირობები შექმნას. იმერეთში მიხელ სააკაშვილი პირველ ლედისთან სანდრა რულოსთან ერთად იმყოფებოდა. თვითონ ჩვენგან უნდა დასვას ერთი მარტივი კითხვა. საქართველოს არის თუ არა დღეს როგორც ქვეყანა უკეთესად ვიდრე 8 წლის წინ? და თუ არის, მაშინ ნუ თავატარებ ექსპერიმენტებს. არ ჩაუგდოთ უკან ხელში საძიძგნად, ვინც მანამდე არ მოხდა საშუალება ჩვენი ქვეყანა გაგოვითარებია. ჩვენ უნდა წავიდეთ წინ და რა უკან. ხო მეგობრებო, აქ არ არის მარტო ის რომ ჩვენ რაღაცა პატარა არჩევას ვაკეთებთ. თითეული ჩვენგანისთვის ეს არის ჩვენი ეს არჩევნები არის დაცვის საშუალება ჩვენი მონაპოვრების.